მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ ელენე და დღეს მე ამ ვიდეოში უნდა გავათამაშო 30 რობუქსი. მინდა გითხრათ წესები თუ როგორ უნდა მოიგოთ ეს 30 რობუქსი, ასევე ამ ვიდეოში უნდა შევაფასო სკინები. წინა ვიდეოებში 99 Nights in the Forest-ის ორი სერია როცა გამოუშვი, კომენტარებში მიწერდით თქვენ ნიკნეიმებს. მე მოკლედ შევცდები რომ დაგიმატოთ და ასევე მაგ ეკაუნთის სკინებს შევაფასებ 10 ბალიანი სისტემით, რომელიმე ქულას მივანიჭებ. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ იმ დღეს 7 notification მომივიდა და ძალიან გამიხარდა, იმედი ყველა ქართველები არიან და არავინ ახალ მოკლედ, თან დაგიმატებთ და ბოლოს აგიხსნით წესებს ამ რობუქსების და აუცილებლად დაგირიცხავთ მოგებულს. მოდით უკვე დავიწყოთ სკინების შეფასება, ბოლოსთვის შემოვინახოთ ტკბილი ლუგმა, როგორც იძახიან ხოლმე. მოდით უკვე დავიწყოთ, ახლა მე შევალ რაც შეიძლება მალე Roblox-ში. ძალიან ბევრი ხალხი არ მიმატებდა. მაგრამ ახლა ამ ვიდეოში გეცოდინებათ, რომ თუ დამიმატებთ, რობუქსების მოგება შეგიძლიათ. ამიტომ აი კიდე სამი notification-ი მაქვს. ანუ რამდენი notification-ი მომივიდა, ანუ მე მგონი მართლა ქართველები არიან, იმიტომ რომ ნახეთ ლუკა, კვარა, ნინი, მოკლედ ძალიან ბევრი მიმატებს რა, თან ჩაგისმენთ თქვენ გვერდით. მოკლედ დავიწყოთ. პირველი არის ლუკა ჯერ ეს კაცი, ესა ჩემი ძმა, ეკაუნთი შეცვალა და მიმატებდა, თქო უნდა დავთანხმდები. და ლუკას დაუწერ 10-დან 9-ს, იმიტომ რომ მართლა მაგარი სკინია, რობუქსები არა აქვს ჯერჯერობით და მართლა მაგარი სკინი აქვს ლუკას და რა ვიცი. იმსახურებს 10-დან 9-ს, აი იმის კვლევაზე რომ რობუქსები არ აქვს მას საერთოდ, მართლა მაგარია მის სკინი და 10-დან 9 მას. შემდეგი არის კვარა 502. უბრალოდ ნუბია წერია, ეტყობა ფან-პეიჯი, იმიტომ რომ ნამდვილად უბრალოდ ნუბია არ მგონი ეს. მართლა მაგარი სკინი აქვს, დახიური ჯინსები. ძალიან მაგარი სკინი აქვს, მოკლედ და რავი, დაუწერდი 10-დან 8-ს ამ სკინს. შემდეგი არის ნინიკ 379. ეს სკინი მართლა ძალიან მაგარია, 10-დან 10-ს დაუწერდი, იმიტომ რომ თქმა ძალიან მომწონს, ეს ჩემნაირი ყურსასმენები აქვს, bubble tea-ც აქვს, ზედაც მომწონს და მოკლედ ამას დაუწერდი 10-დან 10, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სკინები, რომელსაც არ აქვთ თავი. თუ სახი, თუ როგორც ეძახიან. და შემდეგი არის ლუკასნაირი სკინი ზუსტად, ამიტომ ასაც იგივეს დაუწერდი. შემდეგია სანდრონებ 7, ამას დაუწერდი 10-დან 7-ს, ნახეთ როგორ წას ცველაცვია. სახეს კანისფერს დავუმატებდი და რავი. შემდეგი არის ევა სამნლა. ამის სკინი ძალიან მაგარი არის. მეგონი ყველაფერი უფასოა და ძალიან მაგარია უფასო სკვალობაზე, დაუწერდი 10-დან 9-ს. შემდეგი არის ვანო სამნიას, ესეც ძალიან მაგარი სკინია, დაუწერდი 10-დან 7-ს, იმიტომ რომ ამასაც არ აქვს როგორც ჩანს რობუქსი, მაგარი არის მოკლედ ეს სკინი. შემდეგია გაბიო, დაუწერდი 10-დან 8-ს, იმიტომ რომ არ მიყვარს ის გასცებული კაცები, აი გასცებული სკინები რო აქვთ. ხო ხვდებით ნუ. შემდეგია ნიკუსა 7123, ამას დაუწერდი 10-დან 9-ს, მაგარია. შემდეგია სესო 1412, ამას დავუწერდი 10-დან 10-ს, იმიტომ ძალიან მაგარი არის, ძალიან მართლა მაგარი მომწონს. მახსოვს რომ გოგომ დამიწერა კომენტარი ჩემს ვიდეოზე და მოგკითხვა შენ, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა კომენტარებს რომ მიწერა, ამიტომ თუ გინდათ რომ გამოგაჩინოთ, დამიწერეთ და გამოგაჩინოთ. მოკლედ შემდეგია ლისა 12219, ესეც დახეული ჯინსების ეფექტი აქვს შექმნილი და ძალიან მომწონს ესეთ, ამიტომ ამას დაუწერდი რავი. ოღონდ ერთადერთი რა არ მომწონს, ცი? აი ორი თმა რო ერთად აქვს გამოყენებული. ეგ რო არა, მე მაგალითად შევცვლი. ეგ რო არა, დაუწერდი მაღალ ქულას, მაგრამ ახლა დაუწერე ალბათ 10-დან 8-ს. შემდეგი არის კალოგერო, ამას დაუწერდი 10-დან 6-ს. ეგ ამას იგივე ქულას დაუწერდი, იმიტომ იგივე სკინია. შემდეგია სკიბიდი ფოფი, ამას დაუწერდი 10-დან 10-ს, იმიტომ რომ მართლა ძალიან განსხვავებული სკინები მართლა მომწონს. შემდეგია ნაჰ, ესე ქვია. რა ვიცი, მომწონს ძალიან მაგარი სკინი, 10-დან 9-ს დაუწერ. შემდეგია ანდელ, მართლა ძალიან მომწონს ეს სკინი, 10-დან 10-ს იმსახურებს, დაუყოვნებლივ ძალიან მომწონს. შემდეგ not printy, ამას დაუწერდი 9 ქულას, თო ძალიან ლამაზი არის, აუცილებლად დავაყენებ ეგეთ სკინს მე ხა ყურეთ, მივბაძავ. შემდეგია Prodigy 100682, ამას დაუწერდი 10-დან 9-ს. მოკლედ, როგორც ხედავთ, მაღალი ქულები დაიწერა ასე თუ ისე, ამიტომ თუ გინდათ რომ თქვენაც შეგიფასოთ სკინი და ასევე მიგაღებოთ მონაწილეობა რობუქსების გათამაშებაში, აუცილებლად უნდა დამიმატოთ ჩემი ახალი. მეგობრების ლისტში უნდა იყოთ და მოკლედ მე აუცილებლად მიგაღებით მონაწილეობას და ნახოთ ახლა ამ ადამიანებიდან ვინ მოიგებს 30 რობუქსს. მოკლედ, გეტყვით ახლა წესებს ყველანაირად და დაგებინებთ მოკლედ. მოკლედ მეგობრებო, ახლა მინდა აგიხსნათ წესები, ასევე მე აქ ნოუთებში მაქვს ჩემი წესები, მაგრამ მინდა რომ ესე აგიხსნათ, არ წავიკითხო. მოკლედ, იმისთვის რომ გინდათ მიიღოთ 30 რობუქსი, ამისთვის აუცილებელი არის დაუყოვნებლივ, რომ გქონდეთ ჩემი არხი გამოწერილი, ასევე ეს ვიდეო, ეს კონკრეტული ვიდეო დალაიქებული და ამ ვიდეოს კომენტარებში უნდა დაწეროთ ამ სკინებიდან, რომელიც შეგაფასეთ, თუ ხართ რომელიმე. თუ არ ხართ, ვერ მიიღებთ მონაწილეობას. თუ ხართ, დამიწერეთ, რომ აი ეს და ეს ვარ და შემდგომ უკვე როცა ავალთ 900 გამომწერზე, ამ თქვენ სკინებს ერთ მთლიან დიდ სპინში ჩავტვირთავ და რანდომად ასე დავაჭერ ხელს და დატრიალდება და რომელიც ამოვა, ის მოიგებს 30 რობუქსს. ოღონდ please donate-ში უნდა გამიჩნდეთ და იქიდან უნდა დაგერიცხოთ, იმიტომ რომ სხვანაირად მე არ ვიცი როგორ ირიცხება რობუქსები, მეც ესე მირიცხავენ მოკლედ და ამ 30 რობუქსს დაგერიცხავთ და ჩაგახუტებთ იმ დღესვე. თუ თქვენ მოისურვებთ, იმიტომ რომ მე არ მაქვს პრობლემა არანაირი, 30 რობუქსს იმ დღესვე გადაგერიცხავთ და აუცილებლად დავდებ ჩემი YouTube არხზე, რომ ეს რობუქსები პატრონს ჩაბარდა. მოკლედ, მინდა გითხრათ, რომ please donate-ი ამ 30 რობუქს 30%-ს აკლებს, ნებისმიერ რობუქს აკლებს 30%-ს და არ ვიცი რამდენი დაგიჭირდება, მგონი 27, 26 ეგრე დაგიჭირდებათ, მაგრამ არა უშავს, მაინც გამოგადგებათ რობუქსები და იმედია რომ გაგახარებთ. ხო მოკლედ დაალაქეთ ეს ვიდეო, დაკომენტარეთ თუ ამ სკინებიდან რომელიმე ხართ, თუ ვერ ხართ, მოკლედ ვერ მიიღებთ მონაწილეობას, მაგრამ შანსი გაქვთ რომ მოიგოთ 1000 გამოწერზე გენერალურ გათამაშებაში მყოფი ნივთი, რომელსაც მალე გავათამაშებ მაგასაც. ეხლა გინდა დაგემშვიდობოთ. ნახვამდის. მიდია მალე ავარ 900 გამოწერზე და მალე გავახარებთ ვინმეს.